მოგესალმებით მეგობრებო. დღევანდელ ვიდეოში დავაგემოვნებთ ჩვენ ვაშს. ვაშს დავაგემოვნებთ და მოდით დავიწყოთ. ეს არის ყვითელი ვაში, სხვადასხვა ჩემი საყვარელი არის და ძალიან მიყვარს. მე ჩემი მშავ. ეხლა დავაგემოვნებთ ზელატოს. ესე იგი, გავხსნათ მოდი ზელატოსი და უკვე მაგვიჭირავს ზელატოსი, უკვე მაგვიჭირავს. მოკლედ დღეს ვითამაშებთ ყველაფერის სკოლაში სეკეცანტა და გავცვალეთ საშუქები მოკლედ რა. ხო და რა ვქვია მე ჩვენ რას ვის ამოვედი? მე ამოვედი ჩემს ძმას. ვაფშე ველოდი რა. ამ მაგარ რაღაცები მაჩუქა. ეს მაიკა ეხლა არ მაჩუქა, ჩემს ძმამ მაჩუქა. ძალიან კარგი, ხო შორის სავარჯიშოდ მინდოდა და მაჩუქა მგელი ახატია ტრუსიკზე, მოკლედ. კიდე აი ჩემი თუდი ყურჩის რა ქვია, ფუფურასა და მაჩუქა. აქვე დავამატებ, რომ ძროხის ჩუსტებიც მიყიდა ჩემმა ძმამ და კიდევ ერთხელ დიდ მადლობას უხდით სანდროს საჩუქრებისთვის. მეგობრებო, ნახვამდის და წინასწარ გილოცავთ ახალ წელსაც და ყველაფერს მოკლედ წარმატებები.